საქართველოში 23 საათია. ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. საღამოს შედობისად თქვენს ტელეყუთებშია ყოველდღიური გადაცემა ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან და მე ამ გადაცემის უცილობელი და მარად მწვანე წამყვანი ვასიკო ოდიშვილი გახლავართ. დღეიდან მე ვარ საქართველოს მეფე ვასილ პირველი ცბიერი. ამ ბოლო დროს ძალიან მომრავლდნენ ცრუ ვასილები. Ცრუ ბაგრატიონთა საქმე მამაშვილი ტიტანიძეები, რომლებიც თავს იმერეთის უკანასკნელი მეფის შთამომავლებად ასაღებდნენ, საბუთების გაყალბების ბრალდებით დააკავეს. მითითებულმა პირებმა 2002 წელს ყალბი დაბადების მოწვევების საფუძველზე გადაიკეთეს სახელები და გვარები და დაეწერენ როგორც სოლომონ ბაგრატიონი და კახაბერ ბაგრატიონი. მითას თავი გაასაღეს იმერეთის მეფე სოლომონ მეორის შთამომავლებად. თუმცა მინდა შევახსენო საზოგადოებას, რომ მე ვარ ოქროს უბნელ დიდუბელი ბაგრატიონების პირდაპირ შთამომავალი და დღეის ამას იქით ვეღარ იხილავ ცრუ ბაგრატიონებს, რადგან მე შემუსრავ ყველა მათგანს. მალე ჩვენ შემოვიღებთ კონსტიტუციურ მონარქიას. ამ საქმეში გვერდში მიდგანან ქართული პარტიები, ახალი მემარჯვენეები და ქრისტიან დემოკრატები. მაგრამ ეჭვი მაქვს, რომ ქრისტიან დემოკრატები შეთქმულებას მიწყობენ. რამდენიმე რადიკალურ ოპოზიციურ დემოკრატიული პარტია აქტიურად გვებრძვის. ერთიზუთით. აი, აღარ იბრძვიან. მე ვპირდები ჩემ სამომრჩევლებს, რომ აღვადგენ ფეოდალურ წყობილებას. აღვადგენ რა? სრულ ყოფ. გაჯოხვა შესრულდება მხოლოდ რეზინის ჯოხებით. სახჩობელას ზოგი ავიღებ პარლამენტის შენობის ტერიტორიიდან და გადავიტან გენერალური პროკურატურის ეზოში, რადგან პარლამენტის შენობას ძალიან ამახინჯებს. უჯარმა გახდება ულამაზესი ქალაქი ამიერკავკასიაში. ბრძოლის დროს მთავარ სარდლები რომ არ გამექცნენ, ჩავხერგავ წითელი ხიდის ხეობას. ჰეი ქართველო, ხმა მომეცით! გუშინ რუსთაველის თეატრში დაიდგა სპექტაკლი პრეზიდენტი ღვინო და ბაკურ კვესერელი. სპექტაკლი დრამატული ჟანრისაა. პრეზიდენტმა გაგვიმხილა, თუ რატომ დაფრინავს ის ზეცაში ამ 6 წლის განმავლობაში. მე ბევრს დავფრინავ საქართველოს, ბევრს დავდივარ, მაგრამ განსაკუთრებით ზემოდან ჩასეს, მე როცა გავხდი პრეზიდენტი, პრაქტიკულად მთელი საქართველოს მიწები იყო დაუმუშავებელი. როცა მე საბჭოთა კავშირის დროს პირველად გავედი ჰოლანდიაში, ეს იყო 99 წელი და როცა ზემოდან გადავხედე, თავარმა რაც გამაკვირვა, ეს არის დახაზული მიწის ნაკვეთები. დიახ, საზოგადოება აკრიტიკებდა მის ამდენ ფრენას. მათ ეგონათ, რომ პრეზიდენტი საკუთარი სიამოვნებისთვის დაფრინავდა სხვადასხვა ქვეყანაში. მაგრამ ახლა გაირკვა, რომ მისი მიზანი სულ სხვა ყოფილა. პრეზიდენტს სურდა პერმანენტულად შემოწმებინა დახაზული იყო თუ არა მინდვრები და დამშვიდა, როდესაც აღმოაჩინა, რომ დახაზულია. მაგრამ მინდა იმედები გაუცრუო მას და ვუთხრა, რომ ის დახაზული მინდვრები, რომელიც მან ნახა, საფრანგეთის და გერმანიის ტერიტორიაზე იყო. სხვათა შორის ჩვენთანაც იხაზება მინდვრები, მაგრამ მხოლოდ პრეზიდენტის მარშრუტის გასწრივ, ბაკურ პოტიომკინ კვეზერელის ინიციატივით. და საერთოდ, რატომ არ ჯერა ხალხს პრეზიდენტის რეფორმების წარმატება? ეს რეფორმები თურმე ციდან ჩანდა კარგად. მაგრამ მაინც არ არის გვიანი, აი მეც ვფრინდები და დავინახავ დახაზულ მინდვრებს, განათლების რეფორმას, დამოუკიდებელ მედიას და თავისუფალ მოსამართლეებს. ეს არის, როგორც მე პირველად ვნახე ჰოლანდიაში, საქართველოში დაიწყეს მიწების დამუშავება. ეს არის ფაქტი, ეს არის სტატისტიკაში ასახული, მაგრამ ეს არის ის, რაც მე თითქმის ყოველდღე ხედავ გვერდიდან, ზემოდან, ადგილზე საქართველოში მიწები მუშავდება. სტატისტიკაში ნამდვილად აისახა, რომ დაწყებულია მიწის დამუშავება. თუმცა მე ვწუხვარ, რომ ჩემი და თქვენი კლების რაციონზე ჯერჯერობით არ აისახება ეს სტატისტიკური წარმატებები. იმ პირობებში, როცა ჩვენი ქვეყნის თითქმის ნახევარი ცხოვრობს სოფლად. იმ პირობებში, როცა სოფლად არის შეიძლება კიდევ დიდი გაჭირვება, თუმცა შიმშილით სიკვდილის პრობლემა ნამდვილად აღარ არის, როგორც ეს იყო რამდენიმე წლის წინ, თითქმის აღარ არის. ნო, ამ ხელა წარმატება გვაქვს. შიმშილით საქართველოში აღარავინ კვდება. უბრალოდ თითქმის აღარავინ. და მე ვერ გამიგია ევროკავშირის დაუნახაობა. აი რა მიზეზით არ გვიღებენ ევროკავშირში? მით უმეტეს მაშინ, როდესაც ჩვენს პრეზიდენტს ძალიან ახლო ურთიერთობები აქვს უცხოეთის მნიშვნელოვან სახელმწიფო მოღვაწეებთან.
მე დღესაც მე მიყვობდა ერთითვის წინ ერთი უცხოელი მნიშვნელოვანი სახელმწიფო მოღვაწე, როგორ უმასპინძლდებიან ყოველ ჩასვლაზე ძალიან მნიშვნელოვან კაბინეტებში რუსეთის მთავრობის, როგორც კი თვალს მოეფარებიან, ეგრევე იღებენ ქართულ ღვინოს და უცხოვენ მათ და ასმევენ. მე ეჭვი მაქვს, რომ ჩემი პრეზიდენტი მოატყუეს და ეს ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება. საინტერესოა, ვინ უნდა ყოფილიყო ეს დეზინფორმატორი ადამიანი? პრინციპში სარკოზი არის ეგეთი აფერისტი. მე ვინ უნდა ყოფილიყო? ხო, განვაგრძოთ თემა. საქართველოში რაღაც მაინც ხომ უნდა იყოს თავისუფალი. მე ძალიან კარგად მახსოვს 2006 წელს, როცა ჩვენი ღვინო აიგზალა, ძალიან ბევრმა ცნობილმა პოლიტიკურმა მოღვაწემ ამერიკაში, ევროპაში მას უწოდა თავისუფლების ღვინო. თავისუფლების სასმელი. არემდოთ, ბატონო პრეზიდენტო, მაგ დასავლელ პოლიტიკოსებს. ეგენი სამჭიკას რომ დალევენ, ყველანაირ ღვინოს უწოდებენ თავისუფლების სასმელს. აი ახლა აბების ეთერში რეკლამიცინის მიღების დროა. რეკლამიცინი ჩვენს ეთერში. გამოვიდა სიმღერების, ლექსების, თამაშობების, მოთხრობებისა და სხვა მსგავსი მაიმუნობების კრებულის სახელწოდებით შენი კნესა პლუს მე. კრებულში შეტანილია ჯგუფ მოგზაურების უკვდავი კომპოზიცია სახელწოდებით პატრული და სიყვარულის ნავსაყუდელი. გივი სიხარულიძის ერთი დამთავრებული რომანი პატრულზე და სამი დაუმთავრებელი, მაგრამ უკვე შედევრად აღიარებული ლექსი იგივე თემატიკაზე. ხოლოდ ამ კრებულში, ბოლო 50-მეათე გვერდზე, თქვენთვის პოზირებენ შოუ-ბიზნესის წარმომადგენლები. შენი კნესა პლუს მე. ქართველების სამაგილო ციკლი. შპს საქართველოს სამეურნეო ინსტიტუტი აცხადებს აბიტურიენტების მიღებას ბაგრატიონებად თავის გასაღების და ჩინ მენდლების დარიგების უმაღლეს კურსებზე. ჩვენმა კურსდამთავრებულებმა უკვე მსოფლიოს მრავალ წარმატებულ ქვეყანაში გაასაღეს თავი ბაგრატიონებად და მყარი საფუძველი ჩაუყარეს პირად კეთილ დღეობას. დაამთავრეთ კურსი წარმატებით და თქვენ გადმოგეცემათ ტაო კლარჯეთზე საკუთრების დამამტკიცებელი სიგელ გურჯები. ბაგრატიონობა ისე არ მოდის. ბაგრატიონობა საეჭვო წარმომავლობის პირთა ხვედრია. მე, როგორც დამწყები ტელეწამყვანი, აქტიურად ვადებნებ თვალს ყველა გამოცდილ წამყვანს და ვცდილობ მათგან რაიმე ვისწავლო. მაგალითად, გუშინ ნოდარ მელაძისგან ვისწავლე მაყურებლის შენარჩუნების უნიკალური მეთოდი. ველობა ტაქსის გამო რეკლამის შემდეგ სხვა მთავარ ამბებზე გიამბობთ, ასე რომ არ გადავთვალოთ. რა კარგია, რა შესანიშნავია, მე ნოდარს მადლობას მოუხდი. აი თურმე როგორ უნდა მოვიგო ხალხის გული. უბრალოდ დავაანონსებ, არ გადართოთ რეკლამის შემდეგ მკვლელობა, ან არ გადართოთ რამდენიმე წუთში საზარელი მკვლელობით დაგიბრუნდებით. ან და აი ასე, არ გადართოთ რეკლამის შემდეგ სასტიკი მკვლელობა. თუ ესე იგი ვერ ვიშოვნე, მე თვითონ მოვხვდები პირდაპირ ეთერში. მადლობთ, მადლობთ ნოდარიკო. შენ მკვლელობების საუკეთესო წამყვანთა ათეულში შედიხარ. შენს მიერ მოყოლილი მკვლელობები ყოველთვის საინტერესო და განსხვავებულია.